მოგესალმებით. დღევანდელი დღის წესრიგით გვაქვს გათვალისწინებული მხოლოდ ერთი საკითხი, უმაღლესი განათლების შესახებ კანონში შეტანის შესახებ არის, მეორე მოსმენით განვიხილავთ და გთხოვთ პირველ რიგში დღის წესრიგს უყაროთ კენჭი. მადლობა. შეგვიძლია გადავიდეთ საკითხზე. მომხსენებელი გვყავს ბატონი ზვიად გაბისონია, განათლების, მეცნიერებისა და ახალგაზრდობის მინისტრის მოადგილე. გთხოვთ ბატონო ზვიად. მოგესალმებით. მივესალმები კომიტეტის წევრებს. მოგეხსენებათ, რომ გუშინ მქონდა დაჩქარებული წესით პირველი მოსმენით განხილვა უმაღლესი განათლების შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებაზე. დღეს წარმოგიდგენთ მეორე მოსმენით. პირველ მუხლად შეგვიძლია მუხლობრივად განვიხილოთ, ხო? მუხლობრივად რადგანაც გვაქვს პირველი მუხლი, თუ შევიდა. პირველ მუხლთან დაკავშირებით მხოლოდ ტექნიკური ხასიათის მცირე ცვლილებები განიცადა, შინაარსობრივი ცვლილება მას არ მოყოლია. მუხლი მეორე. მეორეში ცვლილება არ განხორციელებულა. დიდი მადლობა. აქვე თუ შეიძლება განმარტებაც რომ გითხრათ პირველ მოსმენაზე კოლეგებმა დააყენეს ვადის გადაწერის საკითხი და თუ შეიძლება ამ საკითხთან დაკავშირებითაც რომ გუშინ სამინისტროშიც ჰქონდა დამატებითი კონსულტაციები ვადებთან დაკავშირებით, ქალბატონმა ტატამ დააყენა გუშინ საკითხი. ანუ მოგეხსენება ჩვენი პოზიცია, რომ პარლამენტის გადაწყვეტილებას რა თქმა უნდა დავეთანხმებით ყველა შემთხვევაში. ჩვენი мотиваცია უბრალოდ გახლავთ ის, რომ 30-31 წლები ჩვენთვის აღებულია რეფორმის ჩამკეტ მექანიზმად, რომლის დროსაც თლიანად უნდა იყოს როგორც ფინანსური ნაწილი, ასევე შინაარსობრივი ნაწილი გადასული ახალ დაფინანსების მოდელზე, ახალ რეფორმის ნაწილზე. თქვენ იცით, რომ ჩვენ 2026 წლიდან მოდელი მთლიანად გადაგვყავს უფასო სწავლების ნაწილზე. რჩება მხოლოდ ის გამონაკლისები, რაზეც ჩვენ გამოვიტანეთ და არ გვინდოდა, რომ სტუდენტთა ის ნაწილი, რომელიც 2025 წლის 17 დეკემბრამდე ჩააბარებდა, არ ქონოდა მოპოვების ან გაუმჯობესების შესაძლებლობა. თქვენ იცით, რომ რეფორმის ფარგლებში სტუდენტებს რჩებათ რამდენიმე მექანიზმი იმისათვის, რომ გაიუმჯობესონ მდგომარეობა, მაგალითად ისარგებლონ მობილობით, ხელახლა ჩააბარონ კრედიტები, აღიდგინონ ამ ნაწილში და ასე შემდეგ. ანუ რჩება ძალიან მცირე მოცულობის, თუმცა 30-31 წელი გუშინაც სტატისტიკა ვნახეთ და რაც დავთვალეთ არის მაქსიმალური პერიოდი იმასთან დაკავშირებით, სადაც პრაქტიკულად შეუძლიათ ყველა ეს საკითხი ამოწურონ. რატომ გულისხმობთ? თქვენ იცით, რომ მოდელი 3 წლიანზე გადადის თლიანად, ასევე თქვენი საკითხის დაყენების შემდეგ თქვენ იცით, რომ 3 წლიანზე გადავიყვანეთ 2025 წელს ჩარიცხული სტუდენტებიც კი, ამიტომ 2028 წელი არის ჩვენთვის აღებული ძირითად დროის მექანიზმად, რომლის დროსაც მოხდება ჩაკეტვა, ხოლო 30-31 წელზე იგულისხმება იგივე შეჩერების ნაწილების იქამდე გადაწევა, დაახლოებით გულისხმობთ 2-3 წელიწადს და ასევე მედიცინის მიმართულებაზე, იცით, რომ გრძელვადიანია. ამიტომ ყველა ამ შემთხვევაში თუ თქვათ ვერ მოახერხებს სტუდენტმა რაიმე ტექნიკური მიზეზები ექნება, მას ექნება რამდენიმე შესაძლებლობა, მათ შორის მობილობით ისარგებლოს, სტატუსი აღიდგინოს, ხელახლა ჩააბაროს, სპეციალიზაცია შეცვალოს და ასე შემდეგ. ანუ გათვლა გვაქვს იმაზე, რომ 2030-31 წლისთვის თლიანად უნდა მოხდეს ძველი მოდელის ჩაკეტვა და ამიტომ იყო პრინციპული და ამიტომ ჩავწერეთ ნორმატიულ აქტში, რომ აღარ ყოფილიყო ინტერპრეტაციის დამატებითი საშუალება. ასეთი ის გვაქვს მთავრობასთან, რა თქმა უნდა, როდესაც კანონპროექტი იქნა წარმოდგენილი. მადლობა. მადლობა ბატონო ვადოსა. დიდი მადლობა ქალომარიან, კიდევ ერთხელ ასაკროლია გადასარევი პროექტია, ხარდასაჭერია და ეს არის ზრუნვის საუკეთესო ფორმა. ეხლა ორი შეკითხვა მექნება. პირველი შეკითხვა. რა ხდება ეხლა სტუდენტებს ყურადღებას გაუმახვილებ თქვენ, შემოშვილებო და შვილიშვილებო. მოუსწრებლობის შემთხვევაში, თუ სტუდენტი აკადემიურ მოსწრებას ჩააგდებს. და მეორე სასტიმულოს რას უტოვებს სტუდენტებს, სტიპენდიებს, როგორი ფორმით იქნება სტიპენდიები, თან უფასო იქნება სწავლა და თან ისიც იქნება ახალისება, რამდენიც მე ვიცი, აბა, დიდი მადლობა. აქვე დავამატებ ერთ კითხვას და თუ გვაქვს გათვალისწინებული, აი მაგალითად ისეთი შემთხვევა, დღეს სწავლობს ფასიანზე, ანუ გადასახადს იხდის და რისკი ხომ არ არის, რომ მიატოვოს და შემდგომ თავიდან ჩააბაროს უფასო სწავლის მიზეზის გამო და აქ რა მექანიზმი შეიძლება შევიმუშაოთ. მადლობა ბატონ ზვიად, ჩვენც ჰქონდა გუშინ კონსულტაციები უნივერსიტეტებთან, სტუდენტებთან და ვფიქრობთ, რომ 31 წელი საკმარისი იმისათვის და ისედაც თქვენ იცით, რომ სტუდენტებს ისედაც აქვს კონკრეტული ვადა და შეზღუდვა რა დროშიც უნდა აღიდგინონ, თავით აკადემიური აქვთ
აღებული, ამიტომ ჩვენ ამ ფორმულირებას ხარს დაუჭერთ და გავაგრძელებ ბატონი ლადოს კითხვას. დედაქალაქის მერიას აქვს გარკვეული თანხები გამოყოფილი იმისათვის, რომ სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი შეშმოპირების სწავლა დაეფინანსებინა. იგივე პროგრამა ქონდა აქვს თავდაცვის სამინისტროს, აფხაზეთის მთავრობას. თქვენ თუ ქონდათ ამ უწყებებთან კონსულტაციები და ეს თანხები დარჩება თუ არა მომავალი წლის ბიუჯეტში და ისევ მოხმარდება თუ არა ან სტიპენდიით ან სხვა ხარით ჩვენ სტუდენტებს. უპასუხებ ბატონ ლადო, დიდი მადლობა შეკითხვისთვის. სტიმულაციასთან დაკავშირებით და მოსწრებადობასთან დაკავშირებით რეფორმის მთავარი დედააზრი გახლავთ ის, რომ სახელმწიფო უზრუნველყოფს უფასო სწავლების მოდელს სრული ციკლის განმავლობაში, ბაკალავრიატის და მაგისტრატურის პირველი და მეორე საფეხურთან დაკავშირებით. შესაბამისად, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სწავლის პერიოდი არ იქნას გამოყენებული სიზარმაცისთვის. ამიტომ ჩვენთვის ყველანაირად უნდა ვეცადოთ ერთობლივად მათ შორის უნივერსიტეტებმა, რომ იყოს გარკვეული ტიპის ისეთი მექანიზმები, რომლებიც კარგი გაგებით უზრუნველყოფენ დროულ დასრულებას, ხოლო რაღაც ობიექტური მიზეზების გამო სახელმწიფო უზრუნველყოფს დამატებით ხარდაჭერასაც, თუმცა იქ ვფიქრობთ გარკვეული ტიპის ჩამკეტ მექანიზმებსაც, ან შემზღუდველ მექანიზმებსაც, რომ სტიმულაცია მეტი კონდეთ იმისათვის, რომ დროულად უზრუნველყოთ სწავლის დასრულება. რეფორმის მთავარი აზრი არის, რომ დროულად მოვახდინოთ შრომის ბაზარზე მიწოდება ბაკალავრიატის და მაგისტრატურის სტუდენტებისა. ეს პირველი საკითხი. სტიმულაციასთან დაკავშირებით, რაც შეეხება სტიპენდიების ნაწილს, გიდასტურებ, თქვენ იცით, რომ ჩვენ სოციალური მიმართულებით გვაქვს სტიპენდიები და გუშინ ბატონი გიორგის შეკითხვაც იყო, ვადასტურებთ, რომ გავაორმაგეთ და ჩვენ გეგმავთ, რომ ამ მიმართულებით კიდევ უფრო დამატებითი სტიმულაციებიც გავაკეთოთ. რაც შეეხება ბატონ ლადო მეორე ნაწილს, გულისხმობ თბილისის მერიის პროგრამებს. თბილისის მერიას ჰქონდა და აქვს დღემდე პროგრამა თბილისის მოსახლეობისთვის სოციალურ მხარდაჭერის ნაწილზე უფინანსებდა სწავლის კომპონენტებს, საგრანტო კომპონენტებს და ანუ უნაზღაურებდა ის, ვინც გრანტში ვერ მოხვდებოდა, უნაზღაურებდა დამატებით, რა ძალიან კარგი პროგრამაა. თუ სწორად მახსოვს დაახლოებით 3 მილიონ ლარამდეა ბიუჯეტი. ჩვენ მქონდა შეხვედრა თბილისის ვიცემერთან, თვითონ მერის ინიციატივა იყო, ბატონი კახის ინიციატივა იყო, რომ ამ მიმართულებით რა პროექტებზე შეგვეძლო გვემუშავა. ჩვენი შეთავაზება იყო, რომ ეს თანხა მიემართოს სტუდენტების სტიპენდიების მხარდაჭერის პროგრამის ნაწილზე, რაც მერის მიერ პირდაპირ იქნა მოწონებული და დიდი ალბათობით ტრანსფორმირება მოხდება საბიუჯეტო ამ სახსრებისა სტუდენტების სტიპენდიების ნაწილში. ის თუ რა ლოგიკით იქნება, რა თქმა უნდა, დასამუშავებელია და დარწმუნებული ვართ, რომ მერია სამინისტროსთან ერთად და უნივერსიტეტებთან ერთად ამ საკითხზე იმუშავებს და ოპტიმალურ მოდელამდე მივალთ. ანალოგიურად თავდაცვის სამინისტროსთან, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტროს და აკადემიასთან გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია. მოგეხსენებათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ სტრუქტურული ერთეული ჩვენი არ არის, ავტორიზაცია აკრედიტაციების ნაწილში ხარისხის უზრუნველყოფას ჩვენი სამინისტრო უზრუნველყოფს, ამიტომ რა თქმა უნდა, ძალიან ინტენსიურად თანამშრომლობთ მათთანაც. ყველა ის პროგრამა გარწმუნებთ, რომელიც უმაღლესი განათლების მხარდაჭერისთვის გამოიყენებოდა, მაქსიმალურად ვეცდებით, რომ სხვა მიმართულებით არ იქნას გადატანილი და დარჩეს მათ შორის სასტიპენდიო მხარდაჭერის ნაწილში. თქვენი შეკითხვა დამატებით ხო არ იყო რაიმე? ხო, ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა. ხშირად ვამენ ქალბატონ მარიამ ამ შეკითხვას. ანუ სახელმწიფოს გაცხადებული პოლიტიკაა, რომ არანაირი შეზღუდვა ამ ნაწილში არ გვაქვს პირიქით. თუ სტუდენტები ჩათვლიან საჭიროთ, რომ ხელახლა უნდა ჩაბარება იმისათვის, რომ უფასო დაფინანსების მოდელზე მოხდნენ, ეს გათვლილი გვაქვს, რა თქმა უნდა, სიამოვნებით, რადგან ჩვენი ამოცანა გახლავთ, რომ რაც შეიძლება მეტმა სტუდენტმა უფასოდ მიიღოს დაფინანსება. გულისხმობთ უფასო სახელმწიფომ უზრუნველყოს დაფინანსება. მობილობებს რაც შეეხება, მობილობის ნაწილზე თქვენ იცით, რომ დადგენილია უნივერსიტეტების დროს კომპეტენციის ზღვარი. შესაბამისად, დღეს არსებული მოდელიც ასეა. მეორე უნივერსიტეტში მობილობის დროს არის ორი კრიტერიუმი მთავარი. პირველი ადგილი უნდა იყოს ვაკანტური, ანუ გამოთავისუფლებული ადგილი უნდა იყოს, რომ მობილობა გამოცხადდეს და მეორე ნაწილი გახლავთ კომპეტენციის ზღვარს გადალახავს თუ არა. ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ამ ნაწილშიც დამატებით შეზღუდვები არ იყოს, გარდა იმისა, რომ თუ მაგალითად ჩააბარა სახელმწიფო უმაღლეს სასწავლებელში და შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ფასიან უმაღლეს სასწავლებელში გადავიდეს, იმის გამო, რომ საგრანტო პრინციპი არ არსებობს, სწავლა გაუხდება მას ფასიანი. ეს არის ავტომატურად. და პირიქით, იმ შემთხვევაში, თუ
უნივერსიტეტმა გამოაცხადა ვაკანსია, ის აკმაყოფილებს ყველა იმ პირობას მობილობისა და არის კერძო უნივერსიტეტის სტუდენტი და ის მოახდენს მობილობის ნაწილს, მას სწავლა გაუხდება უფასო. ეს არის აბსოლუტურად მე მგონი ძალიან ნათელი და გამჭვირვალე იდეა. მეორე ნაწილი მას ნებისმიერ დროს შეუძლია უმაღლეს სასწავლო დაწესებულებაში ხელახლაცადოს ბედი ხელახლა ჩააბაროს, თუნდაც იმ გაგებით რომ მან მიიღოს უფასო სწავლების მოდელი. ამიტომ ამ ნაწილზე ჩვენ ვფიქრობთ რომ არანაირი დამატებით შეზღუდვებს არ უგეგმავთ. რეგისტრაციების ნაწილზეც თქვენ უახლოეს პერიოდში ნახავთ რომ ჩვენი რეფორმის მთავარი კომპონენტი იქნება ძალიან წარმატებული. პირველადი მონაცემებით არის წარმოუდგენლად დიდი მოთხოვნა სახელმწიფო უნივერსიტეტის პროგრამებზე, თუმცა გარკვეული ტიპის კვოტები რჩება კერძო უნივერსიტეტებსაც, რაც ასევე ჩვენთვის ძალიან სასიხარულოა, იმიტომ რომ ჩვენთვის ამოცანაა რომ თანაბრად მოხდეს გადანაწილება. მთავარი საკითხი რაც გვაქვს და რასაც პერიოდი ჭირდება არის ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის დეკონცენტრაციის ნაწილი, როცა თანდათან ქუთაისის მიმართულებით გვინდა პროგრამების რაოდენობა გავზარდოთ, მათ შორის ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში მუშაობთ ახალი პროგრამების დამატებაზე, უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა ინტენსიურად მუშაობს ამ საკითხებზე. აკაკი წერეთლის უნივერსიტეტში ძალიან კარგი პირველადი რეგისტრაციები მიდის ამ ნაწილში, ამიტომ ამ ნაწილში ძალიან ოპტიმისტურად უყურებთ, რომ პირველივე წელს გვექნება ძალიან წარმატებული შედეგები იმ გათვლებით, რა გათვლებით მთავრობამ დაგეკმა. ერთ შეკითხვას რადგან ახსენეთ ერთი ფაკულტეტი, ერთი ქალაქი, ამასთან დაკავშირებით მქონდა შეკითხვა. რადგან კონცეფციის მთავარი შემადგენელი ნაწილი არის ეს მიდგომა, ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის პრინციპი, რიგ შემთხვევებში არ გაქვთ ეს დასული, მაგალითად არქიტექტურის მიმართულებით, რომელიც ტექნიკურ უნივერსიტეტსაც დარჩა და სამხატვრო აკადემიასაც, რელიგიის სწავლებები, რომელიც თესეუშიც არის, ილიაუნიშიც არის, სასულიერო აკადემიის შემთხვევაშიც არის. აი ამას როგორ ხსნით? ანუ რამე მიდგომა გაქვთ კონკრეტულად და დასაბუთებულია ეს თუ დაუშვათ მილევად რეჟიმში გადავა და შემდეგ განახორციელებთ ცვლილებას. მადლობთ. მადლობა შეკითხვისთვის. ქალბატონო ტატა, არ ვიცი ეს ინფორმაცია ვინ მოგაწოდათ, მაგრამ არასწორი ინფორმაციაა და გეტყვით რატოც. ეს ორი პროგრამა, რომელიც სამხატვრო აკადემიაშია და არის ტექნიკური, რადიკალურად განსხვავებული პროგრამებია. არა მარტო შინაარსობრივი თვალსაზრისით, არამედ სახელწოდებითაც ტრანსფორმირება აქვს მოხდენილი და შიდა დიზაინის მიმართულებით გადავიდა. სამხატვრო აკადემია და ტექნიკური უნივერსიტეტის პროგრამა აქ მანამდეც არ იყო ერთი და იგივე პროგრამა, ეს მინდა რომ გითხრათ, მაშინ როცა შეიძლებოდა გადავალება, ასე ვთქვათ, სრული პასუხისგებლობით გეუბნებით. სამხატვრო აკადემია ალბათ ნათელია რა მიმართულებით მუშაობს არქიტექტურა დიზაინის ნაწილში, შიდა ინტერიერის ნაწილი და უფრო ისეთი შემოქმედებითი ნაწილი, რაც შეეხება საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის არქიტექტურის ფაკულტეტი და არქიტექტურის მიმართულება, ის მთლიანად არის კონცენტრირებული არქიტექტურაზე, გარეფასადურ არქიტექტურაზე, შინაარსობრივ ნაწილშიც გარწმუნებთ, რომ შემოწმებული გვაქვს და შესული ვართ. რელიგიის ნაწილებზე სასულიერო აკადემია სპეციფიკური უნივერსიტეტია მოგეხსენებათ, იმიტომ რომ სასულიერო მიმართულებით მუშაობს და დანარჩენ პროგრამებზეც გარწმუნებთ, რომ დადარება ამ ნაწილში არ არის, თუ რაიმე მილევად რეჟიმშია, აქაც ექნება თავისი დასაბუთება. გარწმუნებთ, იმიტომ რომ ამაზე ძალიან დიდხანს ძალიან სკრუპულოზურად თითოეულ უნივერსიტეტთან მუშაობდით ამ დადარებების ნაწილზე. მილევად რეჟიმები ძირითადად დარჩა მხოლოდ ისეთ პროგრამებზე გულისხმობ დადუალებას, რომელსაც ჰქონდა ერთობლივი ან დუალ პროგრამები, რომელსაც ჰქონდა საერთაშორისო აკრედიტაციები, მაგალითად აბეტის და ასე შემდეგ. თქვენ იცით, რომ აბეტის პროგრამები, რომლითაც უნივერსიტეტები ამაყობენ და ჩვენ ძალიან ვამაყობთ, სრულად დაფინანსებულია საქართველოს ბიუჯეტის მიერ და ძალიან ძვირადღირებული აკრედიტაციებია ეს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უარს ვერ იტყოდა ამ პროგრამებზე, არც ერთ შემთხვევაში. რეალურად აბეტის ძირითადი პროგრამები მოდის სან-დიეგოს პროგრამებიდან, ძირითადი ნაწილი, რომლებიც ამერიკელები დაეხმარნენ აბეტის აკრედიტაციის მიღებაზე და ძალიან ბევრი პროგრამა უკვე მიზან მიღწეულია, ასე ვთქვათ. აბეტის აკრედიტაციები აქვს და ვტოვებთ, მათ შორის ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ანუ კომპიუტერული მეცნიერებები, მაგალითად, ის სადაც დადუალება ხდება, ასე ვთქვათ. ესენი მიზან მიმართულად არის დატოვებული, მათ შორის როცა მთავრობაში ეს განიხილებოდა, რა თქმა უნდა, განვიხილეთ ეს საკითხი და ვადასტურებთ, რომ
იმის გამო რომ ეს საქართველოს ინტერესებში შედის ყველანაირი გაგები და მათ შორის არის ძალიან ძვირადღირებული პროგრამები, აბეტის აკრედიტაციაც შეუნარჩუნდება ყველა პროგრამას და დარჩება იმ უნივერსიტეტებში, სადაც იყო. ყოველ შემთხვევაში თუ შემდეგი რაღაცა ტიპის ტრანსფორმირებები არ მოხდება, მაგას წინასწარ ვერ გეტყვით, მოგეხსენებათ. დანარჩენი გარწმუნებთ, რომ მაქსიმალურად ვცდილობთ თუ სადმე რაიმე ისეთი პროგრამაა, რომელიც შინაარსობრივად ამ ეტაპისთვის კიდევ არის დარჩენილი მილევად რეჟიმზე, თქვენ იცით რომ ყოველწლიურად ხდება მთავრობის მიერ პროგრამების დადარება, დაზუსტება და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ანალოგიური კორექტირება მოხდება. თუმცა მაინც ვფიქრობ რომ შინაარსობრივი თვალსაზრისით არ ამგონია რომ რომელიმე პროგრამა იყოს, რომელიც კოპირდება ერთი მეორესთან. მადლობა. დავაზუსტებ, რადგან დადარებაზე ისაუბრეთ და აი მეც კი შეცდომაში ვიყავი შეყვანილი არქიტექტურის შემთხვევაში დაუშვათ. ცოტა უფრო დეტალურად რომ მოგვიყვეთ, დადარების პროცესი რასთან არის დაკავშირებული, დაუშვათ, რაიმე კრიტერიუმები არის ჩამოყალიბებული თქვენს მიერ, სამინისტროს მიერ, უნივერსიტეტებთან თანხვედრაშია ეს კრიტერიუმები და რა პროცესს გადის? ეს რა ჩვენ უფრო კარგად გავიგოთ და რა თქმა უნდა მაყურებლები გვიყურებენ და ისინი უფრო კარგად გაიგებენ. რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ტექნიკური საკითხია, საუბარია კურიკულუმების და სილაბუსების დონეზე გადამოწმებაზე. ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის პრინციპი გასაგებია, რასაც გულისხმობს, რომ ერთი და იგივე ქალაქში არ უნდა იყოს ერთი და იგივე პროგრამა, სახელმწიფო უნივერსიტეტებს გულისხმობთ, ხო? ანუ კერძო უნივერსიტეტების, არც ერთი კერძო უნივერსიტეტის პროგრამა არ გადამოწმებულა, იმიტომ რომ აბსოლუტური თავისუფლება ამ ნაწილში. რადგან სახელმწიფო ბიუჯეტის დაფინანსების ქუთქვეშ არის, ასე ვთქვათ, და თქვენ იცით, რომ საგრანტო დაფინანსება რეალურად არის 2250 ლარი, გუშინ რაზეც გვაკრიტიკებდი დაფინანსების ნაწილზე და დაფინანსების მოდელზე, იცით რომ ეს არის ძველი მოდელი, ანუ 2250 ლარი არის ძალიან დაბალი ტარიფი, ასე ვთქვათ, ეს არის 2010 წელს დადგენილი ტარიფი და ამ ტარიფის მეშვეობით მოყვებოდა. ამიტომ გარწმუნებთ, რომ არც ერთი სახელმწიფო უნივერსიტეტი გრანტების ლოგიკაზე არ არის აგებული, ყველას აქვს სახელმწიფოს მხრიდან დამატებითი სუბსიდირება და მხარდაჭერა. შესაბამისად, ამ ნაწილში შემიძლია სრული პასუხისმგებლობით გითხრათ. ეს ერთი. მეორე ნაწილი, დადარებას რაც შეეხება კანონმდებლობის მიხედვით, თქვენ იცით რომ სამინისტრო არის პასუხისმგებელი აღნიშნული პროგრამების დადარება წარდგენაზე მთავრობასთან, შემდეგ რა თქმა უნდა მთავრობაში ის გადის საბოლოო სახეს და მთავრობის დადგენილება ამტკიცებს. სამინისტროს კომპეტენცია რჩება მხოლოდ იმ ნაწილში საგამონაკლისო პროგრამები, რაც გვაქვს, გულისხმობთ კრედიტების რაოდენობასთან დაკავშირებით. მაგალითად, სამინისტრო ადგენს საგამონაკლისო წესით 3 წელზე მეტი ვადით, რომელი პროგრამები შეიძლება ისწავლებოდეს და სამაგისტრო პროგრამაზე 1+1-ის ნაცვლად 2 წლიან სამაგისტრო პროგრამები, რომელ ნაწილზე ისწავლებოდეს. 3 წელზე ზევით გულისხმობთ, მათ შორის მედიცინის პროგრამებსაც, იგივე ფსიქოლოგიის პროგრამას და ასე შემდეგ. ანუ იყო პირველადი ცვლილებების შემდეგ მოგეხსენებათ, რომ მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ დამატებითი ტიპის კონსულტაციები გაემართა, იმიტომ რომ იყო რამდენიმე პროგრამა, სადაც იყო შემოსული განაცხადები უნივერსიტეტიდან, რომ გარკვეული ტიპის წლოვანების დამატება იყო კრედიტებთან ერთად საჭირო, რადგან ვერ ეტეოდნენ იმ კვალიფიკაციაზე გასასვლელად მათ შორის საერთაშორისო სტანდარტებიდან გამომდინარე, ყველა პროგრამა მოხდა, ყველა პროგრამის გადამოწმება, ნაწილს რა თქმა უნდა უარია თქვა, იმიტომ რომ არანაირი დასაბუთება ამ ნაწილში არ იყო და იყო მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ 2 წელი გვინდა და ამას რა თქმა უნდა მთავრობა ვერ გააკეთებდა და მეორე ნაწილი იყო ისინი, რომელიც რეალურად პროფესიაში შესასვლელად საჭიროებდა გარკვეული ტიპის დამატებით სტიმულაციას. ამიტომ 1+1 მოდელი მაგალითად რამდენიმე პროგრამაზე გადავიდა 2 წლიან მოდელზე. 3 წლიანი მოდელები დარჩა დაახლოებით 80%, როგორც რეფორმით გათვალისწინებული იყო, დარჩენილი დაახლოებით 20%-ის ფარგლებში არის ისეთი პროგრამები ბაკალავრიატის დონეზე, რომელიც მის სპეციფიკიდან გამომდინარე მოითხოვს 4 წელს, 5 წელს ან 6 წელს. ალბათ ამ კრიტერიუმების შეფასებისასაც, ალბათ ეს ერთ-ერთი კითხვა ისიც იყო, რომ აი თქვათ მაგალითად შრომის ბაზრის კვლევის მიგნებებით თუ იყო გამოყენებული ამ კრიტერიუმებად და რადგან ახსენეთ შრომის ბაზრის კვლევა, არ არის საჯარო ეს კვლევა და ბევრჯერ დავინტერესდი რატომ ვერ მოხდა, იმიტომ რომ ვეძებე და 25 წლის კვლევა საჯაროა, 24 წლის კვლევა საჯაროა, ეს ბოლო არ არის საჯარო, ძალიან საინტერესოა და ამაზეც მექნება შეკითხვა ბაზრის კვლევის კონტექსტში. თქვენ ბაზრის კვლევა რეფორმის ფარგლებში გამოიყენეთ სახელმწიფო უნივერსიტეტების კვოტირების გადასაწყვეტად, ხო? ანუ კვოტებს საფუძვლად დაუდეთ ეს კვლევა, ბაზრის კვლევა.
მაშინ, როდესაც კერძო უნივერსიტეტებს არ ეხებით და ამ კვოტებს არ ეხებით და თუ ჩვენ ვისაუბრებთ დაუშვათ ბაზრის კვლევაზე, სამსახურის მაძებარი ასე ვთქვათ, ნაკადი ჩვენ სამი მიმართულებით გვყავს ქვეყანაში, ხო? ერთი არის სახელმწიფო უნივერსიტეტი დამთავრებული, მეორე არის კერძო უნივერსიტეტი დამთავრებული და მესამე არის საზღვარგარეთის უმაღლესი სასწავლებლების დამთავრებული ეს ნაკადი, რომელიც მოდის. აი, აქ როგორ ფიქრობთ, რომ რამდენად სწორია ეს თქვენი მიდგომა, იმიტომ რომ შეეხეთ მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებს, დაუდგინეთ მათ კვოტები, მაშინ როდესაც არ შეეხეთ კერძოს და საზღვარგარეთის სამსახურის მაძებებს. კითხვა არის, კერძოს რატომ არ დავუნიშნეთ კვოტები? არა, მიდგომა, როგორ, იმიტომ რომ ბაზრის კვლევას ეფუძნება, სხვა კვლევა ვერ ვნახეთ ჩვენ, რომელსაც ეფუძნება ეს რეფორმა. ამიტომ კითხვა გვაქვს. გვესმის. ქალბატონ მარიამ, შრომის ბაზრის კვლევა არ ვახსენეთ იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ შეკითხვა იყო აბსოლუტურად ტექნიკური, როგორ მოხდა პროგრამების გადანაწილება მთავრობის მიერ, ხო? ანუ პროცედურა როგორი იყო და აქედან გამომდინარე, თორე ეს ძალიან ნათელია კონცეფციის დროს პრემიერმა პირდაპირ განაცხადა, რას ეფუძნებოდა კონცეფციის მთავარი გამოწვევები და პასუხები რა იყო და ის რომ მთავარი ძირითადი კონცენტრება უნდა მოგვეხდინა შრომის ბაზრის კვლევის ნაწილზე. თქვენ იცით ქალბატონ დატა, რომ შრომის კვლევის ნაწილი როცა გამოვიტანეთ ციფრები, მათ შორის პრემიერ-მინისტრმა თვითონ გააკეთა ამასთან დაკავშირებით პრეზენტაცია და ეკონომიკის სამინისტროს ვებგვერდზეც უნდა იყოს განთავსებული, იმიტომ რომ საჯარო იყო ეს ნაწილი, ვერ გეტყვით ზუსტად, მაგრამ ეს კვლევა რა თქმა უნდა არის ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს კვლევა, რომელიც შრომის ბაზართან დაკავშირებით მუდმივად ანახლებს და ყოველწლიურად აპირებს, რომ მსგავსი ტიპის კვლევები იყოს, რაც შეეხება თქვენს შეკითხვას. თუ მიაქცევდით ყურადღებას, გაცილებით ნაკლები რაოდენობის კოტირება იყო ბაზართან დაკავშირებით, დაახლოებით თუ სწორად მახსოვს, 14400 ადგილი იყო შრომის ბაზართან დაკავშირებით და ჩვენ გაცილებით მეტი დაახლოებით 30-35% მივიღეთ გადაწყვეტილება. ერთი, იმიტომ რომ სტრესისგან გაგვეთავისუფლებინა აბიტურიენტები და წლების განმავლობაში ყოფილიყო თანდათან რეალურ ამ ციფრებამდე ჩამოსვლა. ეს ერთი და მეორე. თქვენ იცით, რომ განათლების მოდელში, როცა სტუდენტი აბარებს, წლების განმავლობაში ყველა არამთავრებს ან ვერამთავრებს ამ პროფესიებს იცვლის. შესაბამისად, კერძო უნივერსიტეტებთან დაკავშირებით ერთი ის იყო, რომ კერძო უნივერსიტეტი არის კომერციული და შესაბამისად არ გვინდოდა რომ დამატებითი ტიპის რეგულაციები გაგვეტარებინა და არ ჩაურევლიყავით, ეს არის აბსოლუტურად ბიზნესის ნაწილი და შესაბამისად ჩვენ მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტებში ის რაზეც მთლიანად ბიუჯეტის დაფინანსებაზე იყო, მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რაც სახელმწიფოს ჭირდებოდა, ეს ერთი და მეორე, ჩვენ რეალურად პოტენციურ რეზერვად განვიხილავთ კერძო უნივერსიტეტების მიერ მოწოდებულ შრომის ბაზრიდან გამომდინარე კონკრეტულ პროფესიებს, ჩვენ ვარ დარწმუნებული, რომ ეს კონკურენციასაც გაზრდის, რაც ცუდი არ არის ამ ნაწილში, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს კერძო უნივერსიტეტებს კარგი გაგებით აიძულებს კონკურენციაში უფრო მაღალი ხარისხი შეთავაზონ, ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებში ხარისხი იმ დონეზე იყოს გაზრდილი, რომ კერძო უნივერსიტეტები პირდაპირ კონკურენციაში შემოვიდნენ და ვაიძულოთ, ასე ვთქვათ, რომ ხარისხი გაზარდონ, მათ შორის გაზარდონ პროფესორების ანაზღაურება, მათ შორის გაზარდონ სამეცნიერო კვლევით პროექტების დაფინანსების ბიუჯეტები და ასე შემდეგ. ამის მოლოდინები ნამდვილად გვაქვს. რაც შეეხება უცხოელების ნაწილს, ესეც იცით ჩვენი მიდგომა, პრემიერმა ძალიან ნათელი განმარტება გააკეთა, რატო ვფიქრობდით, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებში მინიმუმამდე უნდა ყოფილიყო დაყვანილი სახელმწიფო რესურსების გამოყენების ნაწილი და კერძო უნივერსიტეტების კვოტა, იმიტომ რომ ბიუჯეტს ეს შემოსავლები არ დაეკარგა, კერძო უნივერსიტეტებში შეიძლებოდა კვოტების გადანაწილება. ამიტომ ჩვენ მას განვიხილავთ პოტენციურ რეზერვად, კონკურენცია არის კონკურენცია, შრომის ბაზარზე კონკურენცია მოქმედებს, ამიტომ ის ნამეტი რაოდენობა სტუდენტებისა ნაწილი არამთავრებს, ვერამთავრებს ან საზღვარგარეთ მიდის, ან თქვათ რჩება პროფესიაში, მაგრამ ან სხვა პროფესიას იცვლის, ამიტომ რეზერვი ყოველთვის ჭირდება ქვეყანას. ეს იყო მთავარი ლოგიკა, რის გამოც მხოლოდ სახელმწიფო უნივერსიტეტების კვოტირებაზე ვიმუშავეთ. მადლობა. დიდი მადლობა, მე მგონი ნათელია, კენჭისყრაზე შეგვიძლია დავაყენოთ ეს საკითხი, ვინ არის მომხრე. და აქვე სანამ დავასრულებთ კომიტეტს, მინდა ყველას მოგილოცოთ დღეს თამარ მეფის ხსენების დღე არის, თამარ მეფე, რომელიც ქართველების ისტორიაში იყო კიდევ ერთი ძლიერი მაგალითი იმისა, თუ როგორი არის ერთი რომ ქალის ძალა და მმართველობა, ასევე მისი სიბრძნე და ასევე მადლობა ჩვენს პარლამენტის აპარატს, რომელმაც კომიტეტს გადმოსცა თამარ მეფის ნახატი ერთი შენობის ერთი ფლიგელიდან მეორე ფლიგელში გადმოვიტანეთ და მინდა წარმატებები გისურვო, ასევე მიულოცო ჩვენი ფრაქციის ქალ დეპუტატებს, ესე იგი ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციის დაფუძნების წლისთავი და დღეს გვექნება ასევე ყრილობა
და შევაჯამებთ იმ ძირითად მიღწევებს, რაც ამ დროის განმავლობაში ქართულმა ოცნება ქალთა პოლიტიკური გაძლიერების მიმართულებით განახორციელა და არა მარტო და მე მინდა წარმატებები გისურვოთ, მეტი ქალი ვიხილოთ გადაწყვეტილების მიღების პროცესში და ამით შეგვიძლია დავასრულოთ ჩვენი კომიტეტის ხდომა. მადლობა.